ყველაზე წარმატებული ქართველი დიზაინერი ხარ? ქართულ რეალობაში კი. დღემდე. ბევრი გბაძავს? იცი რა, ამას უკვე დღეს ტენდენცია ქვია. დღეს ეხა სახელი და გვარი თუ დააწერე ქვემოთ, ჩვენებებსაც ვეღარ არჩევ. ეს დაღუპა ყველაფერი ტენდენციებმა, იცი? როცა გარკვეულწილად რაღაცა ფერი, რაღაცა სილუეტი აუცილებელია, რომ ამ სეზონზე იყოს. ამას ჩვენ გავდივართ 6 თვით ადრე. ფერთა გამას სილუეტს, მუდბორდებს და ამის მიხედვით მე ქსოვილს ვიძენთ, სილუეტებს ვადგენთ და გინდა თუ არ გინდა, უკვე გავს მოდელები ერთმანეთს. და აი როცა ვიწყებდი კარიერას და ინტერნეტი არ იყო, ინფორმაცია არ იყო, არაფერი არ იყო, ის იყო 100-დან 100% შემოქმედება. საკუთარი. და შენგან ერთ-ერთი თუ გადაუტანია რომელიმე სხვა დიზაინერს, ქართველს გულისხმობ, ბუნებრივია რამე. ერთ-ერთი ბოლო სკანდალი მოდი დავარქვათ ამ ყველაფერს რის გამოც მე Facebook-ი გავაუქმე, ეს 4 წლის წინ იყო, ჩემი და დემნა გვასალიას ერთი და იგივე მოდელი. და მე ხუმრობით დავწერე, ის კი არ მიქნია, რომ აი რაღაცა ერთ-ერთი, იმიტომ რომ მე გაცილებით ადრე მქონდა ეს მოდელი, ბესტსელერი იყო ის ჩვენი გაყიდვების. იმ პერიოდში, როცა დემნა პატარა იყო, ერთადერთი მაღაზია, fashion მაღაზია მქონდა მე და ვიყავი ერთი დიზაინერი. ანუ არის ბავშვობის შტაბეჭდილებები, მოცემულობის შტაბეჭდილებები და შემდეგ შეიძლება არც გახსოვდეს საიდან სად რა მოდის და რა სიმახსოვრებს ტვინი. ასე რომ დღესდღეობით ძალიან მიხარია თუ სადმე გადაკვეთა არსებობს ჩემი და სოფლიოს წამყვანი ბრენდების და ჩემი და ახალბედა დიზაინერების თუ ბრენდების. და რა დაწერე მაშინ Facebook-ზე? რის შედეგად რაღაცა ვიხუმრე. ყვითელი კაბა იყო, რომელიც დემნა გვასალიამ შექმნა და ჩემს კოლექციაში თუ ვერ მოასწარეთ ყიდვა, შეგიძლიათ იყიდოთ ახალ კოლექციაში. ხო, აი რაღაცა იქნებოდა, აი ეგეთი რა. იმიტომ რომ მე სტატუსებით არ გამოვირჩევი, უბრალოდ მაშინ მაგ პერიოდში, როცა დემნა გამოჩნდა, მეგონა რომ ჩემს კოლექციებს უყურებდი. ანუ რასაც ვაკეთებთ, სპორტული ორეულები, აი რაღაცა დიდი ჰუდები, დიდი პიჯაკები, ანუ თან ეს ფოტომასალა მაქვს ყველაფერი. დემნა გვასალია შენს პლაგიატს აკეთებს? არა. მაგრამ მეგონა რომ აი რაღაცა ძალიან ბევრი ნივთი იყო ნაცნობი და ხო არის როცა გიგროვდება რაღაც და ნუ შემდეგ უკვე ეს კაბა იყო ეთყობა პიკი როცა თავი აღარ შევიკავე ამ სტატუსს რა მოყავთო? რატო წაშალე Facebook-ი? აგრესია მოყვა ძალიან დიდი. რომ ამბიციური გახდა ავთმავარი. არა, ძირთად შურს აწვევია ხოლმე. შეგშურებია დემნა გვასალიასი? არა, არასდროს არავისი არ შემშურა. ის ხო ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი და ძალიან დიზაინერების სახე. ძალიან მაგარია. ძალიან დიდი საქმე გააკეთა დემნამ საქართველოსთვის, ქართველი დიზაინერებისთვის და ზოგადად Mercedes-Benz Fashion Week-ი რო ტარდებოდა და ესეთი აჟიოტაჟი იყო ქართულ დიზაინერებზე, ერთ-ერთი დიდი წვლილი იყო დემნა გვასალიას დამსახურება. პირადად იცნობ? კი, ბავშვობაში ვიცნობ, მის ძმას ვიცნობ ძალიან კარგად. ბავშვობაში როგორ იცნობდი? მოვიდა როგორც კლიენტი გაგეცნო? არა, კლიენტი არა. თუ აი როგორ მოხდა? ჩვეულებრივად მაშინ პოპულარული ვიყავი ძალიან და აი ერთ-ერთი ბავშვთაგანი იყო, რომელიც გავიცანი. რომელსაც იცოდი რომ დიზაინერობა უნდა თუ მაშინ არ უნდა? არა, მაშინ ოპერატორი იყო მე მგონი დამწყები აქ თუ არ ვიცი. და გავიდა წლები და აღარ შეხვედრი ხარ მას. მისი ძმა ძალიან ხშირად მეკვედებდა პარიზში განსაკუთრებით.